ყველას და სანამ ახლა დავიწყებდი ამ დაგეგმილ ვიდეო ჩართვას, მე მინდა გამოვეხმაურო გერმანიაში ჩვენი მოქალაქეების გაჭირვებას. ეს არის ტრეილერის მძღოლები, სატვირთო ავტომობილის მძღოლები, რომლებმაც ფაქტიურად შეაზანზარეს მთელი ევროპის შრომის სამართალ კოდექსში და მის მშრომელთა უფლებებში ჩართული ადამიანები და ფაქტიურად ის, რომ მთელი გერმანია დღეს ხიად ლაპარაკობს იმაზე, რომ ამ პატარა ქვეყნიდან ამ ადამიანებმა ძალიან ბევრი შეძლეს. და კონკრეტულად მე მინდა გამოვეხმაურო აქედან იმ შემთხვევას, ძალიან მძიმე, ძალიან მიუღებელ შემთხვევას, რომელიც საქართველოს ელჩის პოზიციით არის განპირობებული. საუბარი მაქვს ლევან იზორიაზე. ეს არის ჩვეულებრივ მოღალატე, ეს არ არის პირველი შემთხვევა, თქვენ მოგეხსენებათ, რომ პირველად მარწყვის საკრეფატრო წაიყვანეს ადამიანები და რამოდენიმე ლამის 100,000-მა კაცმა რომ მოაწერა ხელი ოღონ საქართველოდან გაქცეულიყო და გერმანიაში წაკუზულ მდგომარეობაში მარწყვე ეკრიფა და როგორ გადააგდეს, როგორ მოატყვეს. ფაქტურად საქართველოს მოქალაქეები რო უცხოეთში ძალიან ბევრჯერ ხდებიან ტრეფიკინგის მსხვერპლკასაგებია და ბევრს ამაში ხელი უდევს ქართველის გაუბედურებაში, მაგრამ ყველაზე მტკივნეული რა არის, ცით სახელმწიფო რო არის ამაში ჩარეული და კონკრეტულად სახელმწიფოს ხელმძღვანელობა და საქართველოს საელჩო რო ამაში ყველაფერში გარეული, აი ეს არის საოცრად მიუღებელი შემთხვევა. მაშინ იყო და ეს ხალხი მოატყუეს ნაცვლად იმისა, რო პირობები შექმნილი კონტრაქტით გათვალისწინებული, ისიც 200 კაც მისცეს იმის უფლება, რამოდენიმე ლამის 100,000-დან, რომ გერმანიის მიწაზე მარწყვის საკრეფატრო ფეხი დაედო და შემდეგ მთელი უბედურება იმაში მდგომარეობს, რომ იქ ჩასული ხალხი ვერ გაიგეს, ტუალეტში უნდა ეცხოვრათ თუ იქ უნდა მოესაქმათ, რა სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. და საქართველოს ელჩი ამაში არანაერ მონაწილეობას არ ღებულობდა, მანამ სანამ აქედან პროტესტი არ გამოითქვა, საჯარო სივრციდან არ მოხდა ვიდეო ლაივებით ჩართვა, მით უმეტეს იმისა, რომ საცხოვრებელ პირობებს ვინჩიოდა, პლუს ამას ეს საცოდავი ხალხი თაფულშიც გადააგდეს და სანამ მოქალაქეებმა ხმა არ ამოვიღეთ, მანამდე არაფერი არ მოხდა. და მე ხა ყველას ილუზია არ შექმნილა იმისი, რომ საქართველოს ელჩი ლევან იზორია გაპარული იქ რო დამალა ქართულმა ოცნებამ ეს ბოზიშვილი, რაღაცა უკეთესი გახდებოდა, მაგრამ აგერ კიდე განმეორებითი ფაქტი ეს არა, ეს ხო ფაქტია, რომ ეს არ არის უკვე დამთხვევა და რაღაცა ესაა შემდგარი შემთხვევა, რომ კიდე იმ გაჭირვებაში აღმოჩნდნენ საქართველოს მოქალაქეები. რა მნიშვნელობა აქვს მარწყვის საკრებად წასული კაცი იქნები, ტრეილერის მძღოლი იქნები თუ ვინც იქნები? უკვე ყველა მიცის, რომ საქართველოდან წამოსული ადამიანი შეიძლება როგორც ყველაზე გაუბედურებული პერსონა ისე მოექცე და ისე იხმარო და უკან ხომაგად სახელმწიფო არა აქვს. ესეთი იმიჯი კი არაა შექმნილი, ესაა ფაქტი, ესაა დადებული მტკიცებულება, რომელსაც სამწუხაროდ ვერავინ ჩვენ შორის გვერდს ვერ აულის. ეხლა რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი კიდე? ეს ხალხი ფაქტურად გერმანიის შრომის მინისტრი მივიდა და ადგილზე მოინდომა გარკვევა ამ უბედურებაში და საქართველოს ელჩი კი არ მისულა. აი ეს ნაბუზვარი, ეს ლევან იზორია და მისი ძმა, ეს კრიმინალი, ვიღაცა ყლიტა იზორია თუ კიტა იზორია თუ ვიღაცა რა, მე მწერს აქ და მე მემუქრება, რომ ასე გიზამ, ისე გიზამ, შენ დედა შევეცი, შენ ვერავის ყლებერ მოჭამო ძირში, აქედან გეუბნები. აი ეს ის ნაბიჭვარი, ის პოლიციელს რო გადაუხტა ქუჩაში და ნარუში ლოკით რო დადიოდა მისი ძმის მიერ მიცემული, და ანუ კაცი ლევან იზორიაზე მაქვს ლაპარაკი, ქვეხანაში ამას კადრულობდა საკუთარ ძმას, უშიშროების კარტას აძლევდა ვიღაცა დედამოტყნულ შპანას, როვის არა ქვია პოლიციასთან ნებისმიერ დარღვევაზე გაეარა და უცხოეთში რას უსამ საქართველოს მოქალაქეებს? ხო თავისთავად გაწირავს და მე მწერს აქ, შენ ასე გიზამ, შენ დაგასახიჭრებ, ყელეს ვერ მომჭამ ძირში, შენი ბოზი დედა მოტყან. აგერ ძალიან გვიცი რომ მისმენთ, ვიცი რომ ყურადღებით მიყურებთ და ნომრებს მიგზავნიან, გერმანიის ნომრებს, ამაზე დარეკე, იმაზე დარეკე, იმაზე დაგველაპარაკე. თქვენი დედა შევეცი, დაგელაპარაკებით კი არა, როდესაც მომიხდება საქართველოში
ჩამოსვლა და ეს აუცილებლად იქნება, როდესაც ეს რეჟიმი შეიცვლება, მიწიდან ამოგთხრით. თქვენ თუ გგონიათ, რომ როგორც ახალაიებმა გადაიარეს ეს ყველაფერი, როგორც ქარდავებმა ესე გადაივლით, ვერც ვერაფერს ვერ გადაივლით. ეს სიტუაცია მალე გადაწყდება და პასუხი მოგეთხოვებათ, ყველას მოგეთყნებათ დედისტრაკი. ახლა ეს მინდოდა როგორც შესავალი გამეკეთებია იმისა, თუ რა მდგომარეობაშია ქართველი კაცი დღეს უცხოეთში. ეს ნაბიჯვარი, ეს გერმანიის საელჩოში რატოა ყველაზე მეტად გამთბარი, ჯერ იქ ყავს გომელაური შვილი წაყვანილი და მისი ბოზანდარაცოლი, რომელიც ნავთობ კომპანიაში ყავდა დასაქმებული და კარგად ცხიმიანად აფინანსებდა გასაცოდავებული ერის ბიუჯეტზე და აქედან ქართველი კაცი იქ რომ მოკვდეს, უცხოეთში პატრონი არ აყავს, იმიტომ იქ ლევანი ზორია არის დამხვდარი, იმიტომ რომ თავდაცვის სამინისტრო რო შეჭამა და რატო მოხდა, იცით, გერმანიაში შემთხვევით კი არ მომხდარა. აი იქ მისიას რო გვასრულებიებდნენ ავღანეთში, ჯერ რა გვინდოდა ჩვენ სხვის ქვეყანაში ოკუპანტებად, ჩვენ თვითონ ოკუპირებული ქვეყნის პატრონს, და მერე ხო განაცხადეს, რომ ავღანეთში თურმე ამერიკის მისია არ ყოფილა, თურმე დემოკრატიის დამყარება და ისევე ის თავშლიანი როჟები ზიანი, განათლების მინისტრი ორი ავტომატით ზის ავღანეთში. აი ასეთ ქვეყანას რო უქმნიდი ჩვენ მომავალს ქართველი ჯარისკაცებით და რამდენი სისხლი დაიღვარა იქ და ეს ნაბოზრები ყოველდღე რო გვარწმუნებდნენ იმაში, რომ ავღანეთში ბრძოლა, თურმე ქართველი ერის ბრძოლა, ეს იყო ბრძოლა აუცილებელი ჩვენი სახელმწიფოებრიობისთვის. აი ამას იმიტომ ვამბობ პერეფრაზად, რომ ვინმეს რამე არ შეეშალოს რა სიმართლის გარკვევის პროცესში. იქ თუ მანდა მაინც სახელმწიფო უნდა გამოჩენილიყო, აგერ საბერძნეთი იმის ევროკავშირის წევრი ქვეყანა და ნატოს წევრი ქვეყანაა და ხუთი კაცი, ხუთი ექიმი ყავდა იმ მისიაში, ბიძია გაგზავნილი და თქვენ ლამის 2000 კაცამდე უტყაბუნებდით, იქ თუ 1500 კაცამდე. არ მინდა ხა ამ თემას წავყვე რა. ანუ რატო ზის ეს მოღალატე, სამშობლოს მოღალატე გერმანიაში ელჩატიცი? ჩვენი ჯარისკაცები ავღანეთის ომის დროს რო იცოდეთ, დაქვემდებარებაში იყო გერმანიის სამხედრო საელჩოსი რა. და ყველაზე ცხელ მისიაში, ყველაზე ცხელ წერტილებში ქართველებს გერმანელების მაგივრად არსებობს ამაზე იზურიას ბრძანებები და მთელი ამბავი. უხდებოდა, ანუ აიძულებდნენ, რომ მისიები შეესრულებიათ და ოპერაციები წმენდა იქნებოდა თუ რაც ნაღმებზე გადავლა და ასე შემდეგ და ამდენი მსხვერპლი ყავდა ჩვენ გერმანელების მაგივრად. გერმანელების ხორცი უფრო ძვირფასი იყო და ჩვენი ხორცი იაფი იყო და აი ამიტომ დაუფასეს. ეხლა ეს გერმანელებმა და ყავთ იქ ეს ნაბოზვარი, ეს დედამოწყნული და ვითომ საქართველოს სახელით არის წარდგენილი და გერმანელებთან ურთიერთობებს მაგრად ალაგებს. გერმანელებთან ურთიერთობებს ალაგებ კი არა, შენ ნაბოზვარო, ჩამოსათრევი იქნები აქ, სადაც არ უნდა დაიმალო ეს ხელისუფლება, რომ შეიცვლება და დედაგექნება მოსატყლავი, აი ამისთვის სისხლის ამართლის ბრალზე იქნები დასაჯდომი. ჯერ აი ქართულმა უცნებამ ელემენტარული ისიც კი ვერ დამალა, რომ კორუმპატორია და რამდენი სახლები ჰქონდა აშენებული, სულ ამის სახლებთან არ ვიყავი საქართველოში, რომ ვიყავი, ხან იქ ვაკეთებდი აქციას, ხან იქ ვაკეთებდი აქციას, ხან ერთი მის ცოლზე ჰქონდა გადაფორმებული, ერთი მისი დედრზე ჰქონდა გადაფორმებული, ერთი მის ბიძაშვილზე ჰქონდა ამ დედამოწყვილს გადაფორმებული და ეხლა აი ამ სიტუაციისთვის ხო ყველაფერს აკეთებს. თქვენ უნდა განახოთ რა ხარჯებია გასული, ესე იგი ბერლინის საუკეთესო ძვირიანი მაღაზიები ლევან იზორიას ცოლის იმათ არის გამხდარი, ტილოთ არის გამხდარი და როგორ მაღაზიებში ვაჭრობს, იცი? აი ესეთ ჩვეულებრივ მაღაზიებში კი არა, სადაც ჩვეულებრივი თქვა ადამიანი მოკვდავი შევა, არა, ესეთ მაღაზიებში არ ვაჭრობს. წინასწარო რანდევუზღებულობენ, იმნა ოქროულობის მაღაზია იყოს, გინდა სუნამოების მაღაზია იყოს, პერსონალური ის რო ყავთ, რა ქვია, მომსახურე პერსონალი მაღაზიიდან გამოყოფილი, რომ აი და თითო სტავკა რო იწება 50,000 ევროდან დაზევით. აი ესეთ მაღაზიებში ვაჭრობენ, ეს დედამოწყვილი თუ არა? ჩვეულებრივი იმ 1000 და 1500 ნივთებზე ვინ ლაპარაკობს ესენი? ამაზე კი არ არის ლაპარაკი. აი ეს მძარცველი ჩვენი ქვეყნის და ამას ეს დედამოწყვილი აკეთებს მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ პირველმა ცოლმა, რომელმე სულ მკიდია რა იზორიას ოჯახური მდგომარეობა, ამას ლაპარაკ კიდე ერთხელ ვაბუ. ამას ვლაპარაკობ იმიტომ, რომ მსხვერპლად არის ქართველი ხალხი, საცოდავი, გაუბედურებული ქართველი ხალხი. აი ეს ბიჭები ტრაილერის შოფრები იქ რო გერმანიის ტრასაზე რო ეყარნენ და უპატრონოდ იყვნენ და მისულაც კი არ უნდოდა, და ვიღაცა კონსული გააგდო, მერე ძალიან რო აყვირდა თემა, უწადიო რა მაგის დედავაზე, ნამეტანია ვიღაც ამაზე ხმას ამოიღებსო რა. ხო და თვითონ არ უკადრია იქ მისულა ამ დროს გერმანიის შრომის მინისტრი ამათთან ერთად იდა ასვალზე და ეძებდა გამოსავალს, იმიტომ იმხელა პრობლემა დადგა
am situațiit, în care răgază micina taviro, saertot în șromelta uprebepșe, cumna seriozul i saptre, Europis reputația datga. Miscoș, cât cuis nici miscoș, mi-a Europa și tu, Adamiani, Mușa, tu, Șemusawali, ca ce s-ați minda, ea ca discola peri. Ეს არის ფაქტიურად აღმშენებლობა ჩვეულებრივ რიგითი საშუალო ფენის და ამაზე დგას დღეს მთელი ევროპა და ეს დადგა კითხვის ნიშნის ქვეშ და ეს ბოზიშვილი ეს ლევან იზორია იქ არ მივიდა საკუთარ მოქალაქეებთან და გერმანიაში გერმანიის მშრომის მინისტრი და ესა უბრალოდ ტერიტორია რომელზეც უბრალოდ გადიოდა ეს ტრეილერები იქ მოხდა გაფიცვა მეტი კი არაფერი არ იყო და ეს ნაბოზვარი ლევან იზორია ჩვენ მოქალაქეებთან არ მივიდა. ხალხთან არ მივიდა, რომელმაც უზარმაზარი, აი მსოფლიო ევროპის დონის რეზონ, მე ვიტყოდი რომ მსოფლიო დონის, იმიტომ რომ კორეაში გააკეთეს გაფიცვა ამად გამოსახმაურებლად. და ეს ამან ის არიკადრა იქ მისულიყო. და ულაპარაკობ რა, იცი, აი ეს ნაბოზვარი, ეს იცი იმდონეზი არის გარყვნილი თავისი პირადი ცოდვებით, რომ პირველმა ცოლმა, რომელმაც ლივჩი უღალატა და მაშინ შსუს მინისტრის მოადგილე იყო, შეხედა მისი ცოლი ლივჩი სხვას როგორ აძლევდა და გაშორდა რა, დაუდო ეს ყველაფერი ფაქტები და წადი ქონება არ მომთხოვო და მოიყვანა ეს მეგრული გარიგებით, ეგრე ვიღაცა დელაკეკელია, ყეკელიამ, რომ შეტენა ვიღაცა, რატო ვამბობ ამას ასე მწარად, იმიტომ ვამბობ, რომ ამას მერე ჩვენი ქვეყნის ბიუჯეტი ემსხვერპლა, კაცო. Oiuqana es vigatsa Lana Manjgaladze es dedamotqnuli kali da es zukna vigatsa ganatlebis ar mkone shiagdon avtop kompaniashi jer politsiashi pagonebi daado ambozishvils miscols da mere ikidan es ariqo da tsamoiqana da avtop kompaniashi datsvis samsakhoris uprosat danishna es dedamotqnuli es amis dedashevetsime ay akha amas me vambob imito vambob ro raugna zmao tken momecit ase laparakis მოტივი. აბა როგორ არ უნდა ველაპარაკო? ხალხი იქ ყრია, ფშიერი, წურვალი, ერთხელ გადავარდა ქართველი კაცი, ორჯერ გადავარდა ქართველი კაცი და ეს დედამოტყნული გერმანიის დაზვერვასთან და იმასთან გარიგებული ეს ბოზიშვილი, რომ ქართველება ქართული სისხლი დაიხარჯოს, ქართული ხორცი დაიხარჯოს, ქართული ესე არ არის რა. ესე არ არის. მოვა ის დრო, რომ ყველაფერს სხვა თვალით შევხედავთ იმ თავდაცვის სამინისტროში, რაც იყო გაუბედურებული და მითუმეტეს იმისა შემოსავლებს რომალავდა ეს იზორია. ესეც კი ვერ დამალა ქართულმა ოცნებამ და ჯარიმა აქვს ამაზე მიღებული და გადახდილი აქვს. მილიონი შეჭამა და 1500 დოლარი გადაიხადა ჯარიმა. ლარი გადაიხადა ჯარიმა, მაპატიეთ. ეს როგორ უნდა მიიღოს ადამიანმა ნორმალურად? ამას ვერცერთი ქართველი ამას ნორმალურად ვერ შეხედავს და ეს მისი ნაბოზვარი ძმა, რომელიც მე გიჟად გაასაღა, რო აყროლდა ეს ამბავი, ხო? უშიშროების ცნობა რო ქონდა მიცემული, აგერ მწერს ახლა რო ისა ქვია, შენ რა ზგიზამ, შენ გომელაური შვილზე რა თქვი, შენ იზორიას ცოლზე რა თქვი, შევეცი გომელაური შვილს პირში და იზორიას ცოლს პირში. აი, ხო გესმის რას ვლაპარაკობ? და სადაც იქნები, შენ კი არ მნახავ, მე თვითონ მოვალ და მე თვითონ გნახავ. ყლიტა ამოგიყვან მიწიდან, მოგიტყნავ დედის მუტელს. აი ესე ცნობისთვის რო იცოდე რა, განგინებ რატო იცი? იმიტომ რომ ჯერ ვერ ჩამოყალიბდი გიჟი ხარ, არა ხარ გიჟი, თუ ჭკვიანი გიჟი ხარ, თუ ისეთი გიჟი ხარ, რომელიც სამოქალაქო ცნობებს ეცნობი, რომელიც ინტერნეტში ხარ, თუ გიჟი ხარ, შენ დედამოტყმო წაგიყვანო ნასატიანზე და მიგაწვინონ იქ სადმე, შენმა დედა ყლეკელიამ, გამიგე? და შენმა ყლეძმამ ყლიზორიამ, შენი დედა შევეცი შენი. და თუ ტრაკი გაქვს კიდე რამისი, ბოლომდე გააკეთე, ბოლომდე თქვი, ან და ნუაკუებ და ნუაწვალებ იმ შენ უკანალს, იმ შენ პროჭ მეგრელა უკანალ, შენი დედა შევეცი მე, შენი ახალაიების, შენი იზორიების, შენი იმისი რა ქვია ქარდავების, აი ესეთი ნაჯილაგარი როჟარო ხარ რაღაცა პედერასტი, შენი დედა მოტყან. ეგ როგორი ჯიშის კონგლომერატია, იცით? აი რუსეთიდან სპეციალური გრანტი რო არის გამოყოფილი საქართველოს დასაშლელად და მეგრული ენის წახალისებაში როდებენ ფულს, აი ეს ნაბოზრები, ის იზორია რო ყავს ბიძა დედაზე ადრე მოტყნული აფხაზებთან ერთად, ეს როა გახსნილი რა ქვია არალეგალური სიგარეტის ბიზნესი და გარდა იმისა კიდე მეგრული შინაარსით ქართული ასოებით იქ ძეგლებს რო უდგამს რაღაც რაღაცეებს და სეპარატიზმი როა გახურებული და ზოგი იმას ითხოვს საქართველოს ტერიტორიიდან გამოყოფა სამეგრელოში, არის ესეთი ხალხი დღეს სამეგრელოში, აიგენი არც მეგრელები არ არიან და არც დიდი საქართველოს შვილები, ეგენი არიან ჩვეულებრივი რუსების ბოზები, ამათი დედა შევეცი მე. ბიზნესები აქვს, მილიონების ბიზნესები აქვს. საკუთარი საცოდავი ხალხის
კისერზე და ამ ვიღაცა რაღაცას ვიტყვი და წამოვიდა შენ მეგრელებზე რასა მეგრელებზე კი არ ვამბობ ბოზებზე ვამბობ ამათი გადაშევეცი რა რა საერთო აქვს ასეთ ხალხს საერთოდ ან სამეგრელოსთან ან საქართველოსთან მე არ ვიცი ახლა უსმინეთ თუ არ უსმინეთ თქვენ ღვინჯილიას მე არც ღვინჯილიაზე კარგი მცოდნე ვარ ქართული ენის არც ღვინჯილიაზე მცოდნე ვარ საერთოდ ლინგვისტური მეცნიერებების და მით უმეტეს მეგრული ენის სიღრმისეული დეტალების ვთქვათ რომ ვინმე ერკვეოდეს კაცი არ მეგულება ვთქვათ იცოდეს ღვინჯილიაზე უკეთ ღვინჯილიას შეფასება ვნახე რომ ვინც ამას აკეთებს ვინც ამას აკეთებს ის არც მეგრელია არც ქართველია არც ადამიანია და საერთოდ ისა ჩვენი დაუძინებელი მტერი გამოდის რომ მაშინ ამ ლოგიკით მაშინ ღვინჯილიაც მტერია ხო ამ საქართველოსი და ჩვენი კულტურის რა ენა წახდეს გადაგვარდეს ერიცონა თქვამია ხო და ეზენი აგერ ძეგლებს უდგამენ სპეციალურად იმიტომ რომ გამოყონ საქართველოდან სამეგრელო და ეს პროცესი დაწყებული აქვს ეს სეპარატისტული ყლეობების და ვინ დგას ამის უკან იზორიები ხალხო ერთი ძმა მეორე ძმა მერე ეგერ ქართველი სისხლის დამხურდავებელი რაღაცა ავღანეთში აგერ მისი ცოლის რაღაცა ნავთობ კომპანიაში დამსაქმებელი აგერ მისი ძმის ძმაზე იმის გამცემი რა ქვია უშიშროების ცნობის და მერე გიჟად გამსაღებელი ძალიან დიდი შეურაცხყოფაა თვითონ ჩემი ერისთვის აი ასეთი ადამიანების ატანა და ეს არის დადებული ნაღმი საქართველოს ხელისუფლებაში და ეს არის სერიოზული პრობლემა დადებული ჩვენი ქვეყნის ისტორიულ უახლოეს ისტორიაში ამას უნდა პასუხის გაცემა ეს არ არის ჩვეულებრივი შემთხვევა ამიტომ პირდაპირ ვიტყვი სადაც ეს ხალხი თავის სახეს დააფიქსირებს, სადაც ეს ხალხი გამოაჩენს თავის რეალურ სახეს, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ პირველ რიგში აი ესენი არიან სამშობლოს მოღალატე მტრები, რომელსაც ის კონტრდაზვერვა აგერ გომელაურის შვილის, აგერ როგორ წარმოგიდგენია თქვენ მისი შვილი იზორიას დაქვემდებარებაში ზის, გომელაურის შვილი ზის იზორიას დაქვემდებარებაში, ის ანა გომელაური გერმანიის საელჩოში. ძარცვავს საქართველოს ბიუჯეტი, ჩვეულებრივი ქურდია საქართველოსი, რასიზამს ისა გამოვა და იზორიას წინააღმდეგ დაიწყებს და მის შვილს შეუშლის ხელს მომავლის კეთებაში უცხოეთში. საქართველოს საელჩოში რომ მიდის გაწერილია მისი CV და მიდის და იქ როგორ მოხდა კიდე საკითხავია. ეგ ვიღაცა მაპატია და ვიღაცის ასო გამოუყო პირიდან საყვარელის და გააგზავნა აგერ გერმანიაში გადამალა რა. იზორიას ცოლივი და ვიღაცა თესლი გამოვა და მეტყვი შენ ძმაო არასწორი ხარ ცოლებს და შვილებს ეხები. აი თქვენი არასწორი დედა შევეცი მართლა რა ამ ქვეყნის ბიუჯეტს რო ეხები და ამ ქვეყნის გაუბედურებული ბავშვების ლუკმა პურსო ჭამდა, პენსიონერების ლუკმა პურსო ჭამდა, ვეტერანების პურსო ჭამდა. დღეს ჯვართამაღლება დღეა და არ ვიცი რითი დამეწყოს ყველაფერი რა. აფხაზეთის დაცემის დღე არის. ღმერთმა დაგვსაჯა ჩვენი ცოდვებისთვის ქართველები, თორე როგორ შეიძლება რომ ჩვენ რო უფალთან ახლოს ყოფილიყავით ქართველები, ისე არა განცხადებულად რო არის სიტყვიერად მარტო ღმერთი ჩვენში და საქმით ეშმაკს ვემსახურებით. როგორ შეიძლება და ჩვენ ჯვართამაღლება დღეს ესეთი ტრაგედია განგვეცადა, მაგრამ დაცემა იყო, იმიტომ იყო, რომ აი ეს ნაბოზრები ესენი რა, ეს კობაკობალაძეები, ეს ქურთი ყარყარაშვი, ყარყარაევები, სამეგრელოს ამაციოკებელი ნაბოზრები, ზვიად გამსახურდიას ტყვის მსროლელი დედამოტყნულები ესენი, ხო? აი ესენი ყავს დღეს ხელისუფლებაშიც და ესენი არ შეცვლეთ, იმიტომ რომ ქართული ოცნება არის ფაქტიურად სახეცვლილი ედუარდ შევარდნაძის რეჟიმი, მეტი კი არაფერი არ არის ესენი რა, პუტჩისტები, ქვეყნის გადამგდებები და ისა რა ქვია ზვიად გამსახურდია მოკლეს და იზორია დაისვეს იმაც კერპათ ამათი დებილი დედა მოვტყან ამათი და როგორ უნდა იყოს მერე ნორმალურად ჩვენი ქვეყნისაგან ერთს იქნება ჩვენი ქვეყნის საქმე მანამდე სანამ ესეთი სტანდარტით შეუყვებით ყველაფერს რა მქონდა მე აი მი შეხებ შემოხებები ამ სასტავებთან და სურათებსაც ვაქვეყნებ რა ესე იგი რასთანა გვაქვს შეხება იცი ქვეყანა დაცემული გვაქვს ამდენი წურბელა თავზე გვაზის სამოქალაქო სექტორი ცალკე იწირება უცხოეთის სხვადასხვა ტერიტორიაზე გერმანიაში არა მარტო გერმანიაში ემიგრაცია ხო ეს მარტო იზორიას კი არ ეხება იზორი არის სახე განსაკუთრებული სახე ეს მინიონი ამის დედა მოვტყან ამის ის აზიზღარი არსება და ის დანარჩენი ვინც არის საქართველოში ჯერ მინისტრად რო იყო იზორია საქართველოში ეს კობაკობალაძე ტრაქში უძრებოდა დღეს რო ვეტერანთა დეპარტამენტის ხელმძღვანელია რო მისი ნაბოზვარიდიშვილი ვიღაცა ჯამბახიძე თუ ჯაბახიძეა შალვა ჯაბახიძე გენერალი გაეხადა და დღეს ეს გნიდა ტიპი იმას მალავს რა ქვია ამ ფაქტს მალავს თითქოს ჯაბახიძე მისი ნათესავი არ მისი დიშვილი არ იყოს გამიგე
ისე ვითომ მისი დიშვილი არ იყოს. ვითომ შემთხვევით ტიპია და ეს ყარყარაშვილი რო ტიპებს მიგზავნი და ეგ აუ იზორიაო, კაი ბიჭი არიო, იზორია, ახლაო ჩემ ბევრ ხალხსო იქო იმაშვებაო, რა ქვია, არჩენსო და მოდი ხმა არ ამოიღოო, გამიგე? ვითომ მე ამ ვალი მქონდეს კობალაძესთან, ან ყარყარაშვილთან, ან ამგინთან საერთოდ, ან პუჩისტებთან, რომელიც ამეგრელოში იმას დასდებდნენ, რა ქვია, პატიოსან ადამიანებს დასდებდნენ და სახოცა და მარადიორობდნენ და დღეს თავს ვტენიან აფხაზეთის ომის გმე, აფხაზეთის ომის გმირები არა ჩემი ყლე, აფხაზეთის ომის გმირები ძია ვინც იყვნენ, ან მოსროლილები არიან საერთოდ ქვეყნიდან, ან განადგურებული არიან ბოლომდე, ან და იმ მიწაში არიან ეგრეთ ჩასვენებული ჩემი ნათესავებით, მაშინ ბავშვი ვიყავი მე და ყველაფერი კარგად მახსოვს, ვინ ჩამოდიოდა კუბოთი და როგორ არ ჩამოდიოდა. ამ თემას ახლა აღარ გავყვები რა. თქვენთან, აი თქვენთან, თქვენ პუჩისტებო, თქვენ კოლაბორაციონისტებო ამ ბოზიშვილებთან, ვითომ რო გმირებად გუტენით საკუთარ თავს და ეგ ვეტერანთა დეპარტამენტში თქვენი ხალხი ყავთ, თქვენი მწოველები დასმული ბევრი უმრავლეს შემთხვევაში აზია. დედა ბევრს მოსატყნავი მაგის გულისთვის იქ თავს რო გმირად გუტენის და ქოცების ჩვეულები მლოკველები რო ხართ, ბიჭო გამხდარი და ვეტერანებს თომ 100 ლარი გაუხადეთ, შვიდი რამდენი ევრო არის 100 ლარი? რამდენი ევრო არის? თუ მითუმეტეს უკან ნახმარი ის რო გაქვთ ლარი, თქვენც კი არ იცით როგორ იკავებთ ხან ფარცხალაძის ხან იმის ხან იმის ინტრიგით. ესაა რეალობა, რომელსაც ვლაპარაკ. გმირები არა ჩემი ფეხები, იზორიას ცოლის სალფეთკები ხართ თქვენ, დედებს შევეცი მე ბევრი, ვინც გამოდიოდით და ვინც იზორიას ცოლზე დგებოდით იქ და იმას შავლეგო ტაბატაძე გამომიგზავნა, იმათ გენერალი კაცი, იზორია ჩემ ცოლს აუ არ შეეხოსო რაო, ნავთობ კომპანიაში რო არიო და საქმეებში, ხაგე მე არ პიროვნულად არაფერი არ მინდა იმ შავლეგოსთან, ცუდი ბიჭი არა, ამარა გერავი გენერალი რო იზორიას ცოლის ტრაკის იმაზე წახვალ, რა ქვია, დასაცავა და არა, ყველაზე მცირე ეგ არა სწორი. იყავი დაგერები ძია კობალაძის დიშვილებით გამხდარი გენერლები, აგერ იზორიას ცოლის შველელი გენერლები და რა ვიცი, აშენებთ ასე ამ ქვეყანას და იმასკრით, რა ქვია, უშველით ამ მოახდენთ დეოკუპაციას, ჩემ კლეს მოახდენთ ასე რამისას. ეგ აპირდაპირი საუბარი თქვენთან, მიკი მოკიბვის გარეშე რა, გმირები თქვენ არ ახართ და ცოცხალი, ყველა ცოცხალი გმირის დედა შევეცი, კიდე თუ გაინტერესებთ რა, იმიტომ რომ თქვენ საერთოდ განმარტება არ იცით ამ ცნების რა არის გმირი. ჩვეულებრივი თინახი და შელები და ლევან ბერძენიშვილები ხართ თქვენ. მეტი კი იყო კობალაძე, კი იყო თინახი და შელის და იმისი, რა ქვია, ლევან ბერძენიშვილის რესპუბლიკური პარტიის უსაფრთხოების სამსახურის უფროსი. ესენი ერთი ხუი არიან ხალხო, თქვენ გონიათ ეგენი სხვები არიან? არა, ეგენი ერთი სახე არის, ერთი სახე არის. საქართველოში ახალგაზრდებს მოგვიკლეს მომავალი. რეალობა აი ამგენმა პუჩისტებმა, ზუიად გამსახურდიაზე ტყვის მსროლელმა ნაბოზრებმა. იმიტომ რომ იმ კაცს ჰქონდა გეგმა, მაინც უნდა წასულიყო ყველაფერი ეროვნული მუხტით, უნდა მომხდარიყო საქართველოს ძლიერ ეროვნულ სახელმწიფოდ ჩამოყალიბება და კავკასიაში გაძლიერება და დელეგირება კავკასიური პოლიტიკის და მე ვიქნებოდი ძლიერი. ეს იყო პირველ რიგში საშიში რუსეთისთვის, ეს იყო საშიში პირველ რიგში თურქეთისთვის, ეს იყო აბსოლუტურად ყველა სივრცისთვის საშიში, რომელსაც ჰქონდა ინტერესი საქართველოსში და არა მარტო მიმდებარე რეგიონში. და ამას არ დაუშვებდნენ და ეს მეხუთე კოლონა შემოიყვანეს და ბეთქეს და ზოგი გენერალი, რომელი გენერალი, ისი გენერალი, სამეგრელოში შესვლის გულისთვის გენერალი, პაგონები უნდა დაახიო ამ ყლებს და დედა უნდა მოუტყნა. ტრაკში პანჩურით უნდა ყარო ეგენი იმიდან, რა ქვია, ამ ოფიციალური პოსტებიდან, იქ რომ მიდიან და მოდიან და იმაშვებიან, მარიაჟობენ რა და გამოდიან და აფხაზეთის ომის დაცემაზე გვირგვინებს მიიტანენ სასაფლაოებზე და დადებენ და დავლიან იქ. მარაზმატიკა ეს, საზიზღარი ადამიანები. ჯერ ისეთ უბედურებას წავაწყდით, ის გაყოფა მოახდინეს შუაში აფხაზეთის ომის ვეტერანების და იმისი სამაჩაბლოსი და 2008 წლის და მიზანმიმართულად ეს ნაბოზვარი კობაკობალაძე ჩინურ ვეტერანებს უძახოდა იმას, რა ქვია, გვიძახოდა ჩვენ და ეს ნაუმარი არა და ის ნაუმარი არა და ვინ ჩემიყლია კობაკობალაძე ამან გადაწყვიტოს ვის ეკუთვნის ნაუმარის სტატუსი და ვის არ ეკუთვნის ნაუმარის სტატუსი. სენაკში 2008 წლის ომის დროს მე პირადად ჩემს გარემოცვაში ხალხი დაიღუპა.
რომ უნდა მიეცათ სტატუსი. ბევრისთვის ასე უთხრეს, რომ თუ გინდოდა უნდა მომკვდარიყავიო, ასე შემოგითვალათ კობა-კობალაძე. ახლა მე მინდა ძალიან მოკლედ გავაკეთო ერთი პატარა მოკლე განცხადება ეგრეთ წოდებულ ანტიმაიდანთან დაკავშირებით რა. ეს ჩვეულებრივ არის მარაზმი, ეს არ არის არაფერი, ეს არის თამაში და ხელისუფლებას გამოყვანილი ყავს, როგორც ეს შახმატის ცხენი, კოკა ვიღაცა კოკა მორგოშია, ვიღაცა მე კარგად ვიცნობ ვინც არის. საკუთარი ნათესავის და საკუთარი ახლობელის გადამგდები ნაძირალა. ამიტომ კიდევ ერთხელ გეტყვით, თითოეულ თქვენგანს ვეტყვით, რომ იქეთ ამ მხარეს ყავს გირჩები, ჯაფარიძეები და ეს სირები, აქეთ ამ მხარეს ეს მორგოშიები და დაწყებულია ეს ეგრეთ წოდებული ამ როლის გათამაშების მომენტი. ამიტომ არ მოთხოვდეთ, ესეთ მარაზმში არ შეხვიდეთ, ამას აქ ყველაფერს თავისი თავი და ბოლო, ეს ბებერი პუჩისტები ყველაფერს მართავენ. ხო და არ დაიჯეროთ, შემოკარგებო რა, ეს მორგოშია, ის არის საკუთარი შვილის ნათლია, აგერ ის სანდრო ბრიგაძე რო გადააგდო და ზურგში დანას ურტყამდა და რავი რა ლამის კაცის კაცს დასაჭერად იმეტებდა რა და ნათლი მირონს რო ამას გაუკეთებ, ჯერ როგორ შეიძლება რო შვილის ნათლია ერთი ყავდეს სანდრო ბრიგაძე, აღიარებული ეროვნული მიმართულების პერსონა და აგერ მეორე კოხტა კოდუა. თუ კოდუა ვიღაცა რა. სისხლის მსმელი და მკვლელი რა, ანუ სადაც მაყუც დაითხრებდა, სადაც თემა ექნებოდა, იქ იქნებოდა ეს როჟა. და როჟები, აი რა უნდა ვილაპარაკო, რომელი ეროვნული როჟები, რუსეთიდან ჩვეულებრივ იმ მეგრული სასტავით იმართებიან, რომელსაც ჩვენი ქვეყნის დაშლა გამიზნული. და რომელიც ქართველი ერის ასიმილიზაციაში გრანტებს იღებს რუსეთის ფედერაციაში. და ესეთ ხალხთან რა ურთიერთობა უნდა დაიკავო? თორა მე იმას არ ვამბობ, რომ რუსეთთან არ უნდა შედგეს დიალოგი, რუსეთთან არ უნდა მოხდეს განხილვა ყველაფერი ამ ყველაფრის ჩვენი ტერიტორიები, ეს დასაბრუნებელია ღრმა დიალოგით. და ეს არის სიღრმისეული პოლიტიკით, დამარწმუნებელი პოლიტიკითაა, ეს მოუსაძებნია ეს ყველაფერი. რომ არ არსებობდეს პოლიტიკაში მცნება დიპლომატიის, მაშინ ვიო დიპლომატია არ იარსებებდა. არსებობს, არის. მაშინ უნდა მოინახოს ეს გვაკუთხედი ამ ყველაფრის, მაგრამ ჩვენ მივდივართ მარტო ჩვენ დამაზიანებელ ნაბიჯებზე. მე საერთოდ არ მაინტერესებს ვინ ვისთან რა ომია და რანაირად არის და რა ხდება. მე ერთი რაღაცა მინდა, მე გამოვდივარ, მე როცა სახელმწიფო მეთაური ვარ. გამოვდივარ მხოლოდ და მხოლოდ ჩემი ერის სიმშვიდით და სიწყნარით, არა ისე ბიძინა ივანიშვილის კონება იდოს, მშვიდად აგერ როჟებს ჩავასაფრებ. პრონარკომანებს, პრომეტრაკეებს, პროეროვნულებს, პროგოშიებს, ესე არ არის. ეგ არის თამაში საკუთარი ერის ბედთან. და ამ ხალხს მე იმიტომ კი არ ვკითხავ, იმიტომ კი არ მჯერა მათი, რომ რუსეთში დადიან და იქ ცდილობენ რაღაცის მიღწევას, არა. ანუ რომ თამაშობენ ესენი ძალიან ცუდ რუსულ თამაშს საქართველოში. თორე რუსეთში რა ძვიად გამსახურდი არისო, რომ ჩამოიყვანა ელცინი და დედაუტი რა, აი დიპლომატიას თუ ძალა არ აქვს. და რუსეთთან თუ ლაპარაკი არ შეიძლებოდა. მე რა უნდა ვილაპარაკო ახლა, რა უნდა გამსაჯო ისეთ ხალხთან ერთად, მე ფაქტურად საქართველოში მიწევდა თანაცხოვრება. იძულებული ვიყავი, რომ ნუ არსებობდნენ ესენი ამ პოლიტიკურ სივრცეში ჩამშვებები, პროჭები, აქციაზე რო გავედოდი, წინასწარში თანხმებული ჰქონდათ ძაღლობასთან, რომ ესენი უნდა დაეჭირათ რა, ეროვნული გმირები და მოვიდოდნენ და ჩავლებდნენ ამ მორგოშიებს ხეს და წაიყვანა, ოუ, დაიჭირეს. არიყო გასული ნახევარი საათი და გამოსულიყო გარეთ დისიდენტი. ა? როგორ პოლიტიკას ქმნიდნენ ეგენი? და შექმნილი აქვს რაღაცა ალტინფო და ეს ინფო და იმის ინფო და ამის ინფო და ვიღაცა გამოვადა შენ ეროვნულ ძალებს ებრძვი და ბიჭო რა უქნა ეს კაცი ლაპარაკობდა ჩემთან ფულზეც იყო ეგ საუბარი ყიდვა უნდა და ჩვეულებრივ ჩვენი რა ეხა ვა არის კაცი ვიღაცა ყლეგოში ამ მიყიდოს და ხალხს უშვებდნენ ჩვეულებრივ ციხეში და ვაჭრობდნენ მე ამ დინარაძეებთან და ამ იმგენთან და აუ თუ ძა მე კალაძეებთან და მიღებული ეს ქონებები და ეს სამშენებლო ფართები და აგერ მიწის ნაკვეთი მცხეთაში ერთლარად ჰექტრობით მიწა ნაჩუქარი როგორ შეიძლება ესეთი კაცი იყოს ეროვნული ვაფშე და მე ერთ რაღაცას გეტყვით რა იმ კაცის დედა შევეცი რომელიც ქართულ მიწას ერთლარად ანიყიდის ან გაყიდის რა
აი ეს არის რეალობა რა. ბიძინა ივანიშვილს, ოღონ მის შვილებზე არ იყოს ლაპარაკი, ოღონ მაგაზი არ იყოს ლაპარაკი, ოღონ მის კონებაზე არ იყოს, ოღონ მის პასუხისმგებლობაზე არ იყოს ლაპარაკი. და ბიძინა ივანიშვილი ნებისმიერ თამაშს დაიწყებს. გოშიებით კი არა და ვითიც გინდა და ყველაზე მეტი სასაცილო რა არის, იცი? აი ეს აქციები, ეგრეთ წოდებული სამოქალაქო დაპირისპირების რო წავა და აი ამ ორ რადიკალურ ტიპებს რო დაატაკებენ, აქეთ გოშიებს და აქეთ ამგეს რა. და მე რო უყურებთ, ყველა უყურებთ ამას რა, რო ამათი ოჯახები რო მოდიან აგერ საფრანგეთში გულაობენ, მარტო 15000 ლარი უნდა რო ჩამოხვიდე იმაში რა ქვია, დისნეილენდში და ტრაკი დადო რა. და მე იმას არ ვამბობ, ნუ დიდი ოჯახები თუ პატარა ოჯახები მე ვარ, მე მცხოვრობ აქ და შეიძლება ჩემთვის იყოს ეს ხელ მიუწვდომელი, რომ ჩემ ჭკუაზე წავიდა და წამოვიდა და წავიყვანო ოჯახი დისნეილენდში. საქართველოდან უნდა ჩამოვიდეს, აგულაოს აქ ცოლშვილი, წაიყვანოს ბევრმა. ამა წინ რა პრობლემა არის, აგერ წინ აქციები იყო. ხალხი მოატყუეს, ცემეს გალახეს, ბიძინა საქმე გაკეთდა. და მე აი ამ სირობებს რომ მალავენ, აი ამ ჩადენილ მოღალატეობრივ ქმედებებს, რომ ბიზნესმენია, აა ბიზნესმენია, ო ბიზნესმენს კიდე ფული აქვს. ა ბიზნესმენი, რომელიც ქართულ მიწებს ერთლარად ყიდულობს რა. ერთლარად მიწების მყიდველი ბიზნესმენი. ეს არის იუდას 30 ვერცხლი ხალხო. ჩვეულებრივი იუდას 30 ვერცხლზე ناقიდი ქართული ინტერესები და ქართული მიწა. ჩვეულები, აი ეს არ არის პირველი შემთხვევა. იქეთ ჩაჩიბაია ყავთ. ის ნაბოზვარი მიხეილ სააკაშვილის პადგრუპაში რო იყო. ის ვითომ კანონს რო არ მოაწერა ხელი პრინციპული ბიჭი, ძალიან ამერიკელი, ამის დედაშევეცი. სააკაშვილმა რო 2008 წლის ომი დამთავრებული არისო კოჯორტაბახმელაში, რო ერთლარად გაუფორმა მიწები, ერთლარად მილიონების ღირებულის მიწები. ზუსტად ანალოგიური შემთხვევა არა, ამნიშნულობა გენერალი, რომელიც მიწას მიიღებს საჩუქრად უმაღლესი მხედართმთავრისგან ერთლარად, ისე რომ ომი დამთავრებული არ არის. აკეთ გადახედავ სიტუაციას და ბიზნესმენი და პატრიოტი და ლიდერი ვიღაცა გოშია, რომელიც ერთლარად ყიდულობს ბიჭო მიწებს და ხალხმა უნდა მიიღოს ეს ლიდერად. აი იქეთ ბოზები და აკეთ ეს გოშიები რა, პროჭ გოშიები მართლა რა. და გადმო არცა და ნორმალური სივრცე არ არის, ყველგან განდევლილია წესიერი კაცი. და გამოვე ვიღაცა და ამას იტყვი, შენ იქ იყავი, სად ვიყავი თქვენი დედაშევეცი? ერთლარად ვიყიდე ქართული მიწა, ერთლარად გადავიფორმე ქართული მიწა, ქვეყანა გავძარცვე და ბიზნესმენობას ვიბრალებ, თუ რა? ერთადერთი თქვენ ვისაც არ პატიობთ და რასაც არ პატიობთ, ესაა სიმართლის ლაპარაკი რა. და მე ამ თქვენ ბოზობას კიდე ლესავთ ეგრეთ წოდებული რწმენით. ამიტომ არის მთელი ამ ხნის მანძილზე, რომ დავკარგეთ მშობლიური მიწები. ჩვართამაღლება დღეს. საკრალურია ყველაფერი რა. საკრალურია ყველაფერი. და თავი და თავი ამ ყველაფრის. სხვაგან კი არ არის. სათავეშია. სათავეშია. მე არ მინდა კამათი დაუწყო ისეთ ადამიანებს, ვინც ხო აი პირდაპირ გეტყვით, ნუ გაუთვითცნობიერებელ ხალხს რა. პროპაგანდით მოტყუებულ ხალხს აქედანაც და იქედანაც რა. აუ, აუ, ბევრი მისვამ შეკითხვას, აუ, ამა დიმიტრი ლორთქიფანიძეზე რა, რა აზრის უნდა ვიყო ხალხო? ტიპი, რომელიც სადარი რო ემიგრაციას ფული გამოძალოს, ტიპი, რომელიც კოლაბორაციაში იყო მიხეილ სააკაშვილის რეჟიმთან, ტიპმა, რომელმაც ტრაკი ვერ გამოწია პარლამენტიდან, მაშინ როდესაც ბოიკოტს უკეთებდნენ სააკაშვილს, ამ კაცზე მე რა აზრის უნდა ვიყო? და რა აზრის უნდა ვიყო იმ ხალხზე, გურამფალავანდიშვილზე, რომელიც სოროსზე აქირავებდა თავის უძრავ ქონებას? ჯერ საიდან აქვს ამდენი უძრავი ქონება? ბიჭო, პატიოსანგაც მაგის მილიონობის უძრავი ქონება. თორე მე არავის შრომას არ ვეხები, მაკლერი იქნება თუ ვაჭარი იქნება, ერთი მე ვიცი რომ პულის გამქირავებელი, ეს არის სერიოზული ცოდვა ღმერთის და კაცის წინაშეც. გამპროცენტებელი. აი ეგეთი როჟები ხართ თქვენი დედაშევეცი, თქვენზე როგორ უნდა მქონდეს წესიერი წარმოდგენა და თქვენ ალიანსებზე, პატრიოტულ ალიანსებზე ვიღაცა კლინჯგია რო შეაგდეთ პარლამენტში, ის
ცხვარი რო აქ ფეხზე გამობული და ვითომ მინაშვილი არაფერ შვაში არ იყო და ვითომ ტრაპხან მოურავი არაფერ შვაში არ იყო. მე აგის დედა შევეცი მაგისი. სად იყო ეს მორგოშია მაგათ პარტიაში არისო? ყველა ინსტანცია არ გამოიარა, ეს ყველგან გაქონილი როჟები არა ხართ? რომელსაც აქვთ ერთი სუფთად მოტანილი თქვენი ცხოვრება დღემდე. თქვენი სახე მეტყველებს თქვენი ცხოვრების წესზე. ლათინებს აქვს ესეთი გამოთქმა და ვეთანხმები აბსოლუტურად რა. გადახედავაქეთ ეს ნაბოზრები, გადახედავიქეთ ის ნაბოზრები, ჯერ გულის ამრევი, ბიჭო, პოლიტიკური პარტია რა. პოლიტიკური პარტია, რომელიც გამოვადა პენსიონერს პურში იყიდის. აი ეს თარხან მოურავის პარტია რა, ილმა ყლინაშვილი და ეს თარხან ტრაკფხან მოურავი რა. გულის ამრევია რა. და მორგოშია ამათი და დეპუტატად გაგხდი და სტავკა ამდენი იქნება და ჩემგან რო დეპუტატი იქნები ამდენი უნდა მოიტანო და მე ვიცი ეს საუბრები რა ამ ხალხთან როგორ იყო ცხოვრებაში რასაც არ ვიკადრებდი არასოდეს ხალხო მქონდა მე მაგის შესაძლებლობა და ბევრ პოლიტიკურ პარტიას ჭირდებათ ადამიანები რომ მოდის მით უმეტ ეს პოლიტიკური პროცესი რომ თავისი ის კვოტა დააყენოს მაგას როგორ დაუშვებდი რომ რომელიმე პოლიტიკური პარტიის ტრაქტან აფილირებული ადამიანი გამხდარიყავი ღმერთმა დამიფაროს რომ ჩემ ერთს და ჩემ ხალხს უღალატო არასოდეს ცხოვრებაში პოლიტიკური მიზნები არ მქონია პოლიტიკური მიზნები აქვს ამ ნაბოზრებს აგერა დაწყებული ვითომ გენერლებს დამთავრებული ვითომ გმირებს ვითომ პატრიოტებს ვითომ ლიბერალებს ვითომ ხო აბა ნუ რა არის ეს ახლა ვინ უნდა მასწავლოს ისა დემოკრატია პირდაპირ გეტყვით რა მე ჩემ პოზიციები არის სამოქალაქო პოზიციები ვლაპარაკობ სამოქალაქო პოზიციებიდან ხო ვინ უნდა ჯაფარიძემ უნდა მასწავლოს მე დემოკრატია და ლიბერალიზმი ჯაფარიძემ ამყლეფანდურა ჯაფარიძემ რომელიც იმას იძახის რომ ისაო ხელი ჩემიაო და ვისაც მინდაო იმასო გაუკეთ მაპატიეთ ახლა ვისაც უნდაო პირი ჩემიაო და ვისაც უნდაო ჩემი პირით გავაკეთებ ამ ორალურ სექსო და ესო ისა თავისუფლებაო ამან უნდა მასწავლოს მე თავისუფლება ადამიანი რომელიც ფაქტიურად წევრი ვარ ამ საზოგადოების საფრანგეთში ცხოვრობ უყურებ რეალურად თავისუფლებას გამოხატვის თავისუფლებას დემოკრატიას სახელმწიფოს დამოკიდებულებას ყველაფერ ამასთან და მე არსად არ მინახია აქ ქუჩაში ვინმე ეს გავეჩერებია და ეთქვა ჩემთვის მე თავისუფალი ადამიანი ვარ, იმიტომ რომ მე ტრაქში ვწნაურობ, იმიტომ რომ მე პირში ვიღებ, იმიტომ რომ მე პლანის მოწევა მინდა და ვეწევი. ვისაც უნდა, სადაც უნდა აკეთებს და მე ამას თავზე არ მახვევს. გესმით რა შეასაქმე? ეს ბუნებრივი ამბავი, ადამიანები სხვადასხვანაირები ვართ, მაგრამ სახელმწიფო დონეზე ცოდვის გაკერება და გაღმერთება ხალხო, მე არ ვიცი ბუნებრივად, მე არ ვიცი ვინ სად რას იღებს, როგორ იღებს, რანაირად იღებს, ვინ რა პოლიტიკას აწარმოებს. მაგრამ თუ გაინტერესებს, თუ გჯერათ ჩემი, ხო? მე არ არის ერთი და ორი წელი უკვე რაც ვცხოვრობ ევროპაში და ამ საზოგადოების წევრი მე რაცა ვარ. შემიძლია გითხრათ ეს? მე არ მინახია აქ თუნდაც ვულგარული შემთხვევა. ზედმეტი საუბარი თუნდაც. და ცხოვრობ ისეთ ევროპულ ქალაქებში, მიცხოვრია დაწყებული პარიზიდან დამთავრებული ლიონით და სხვადასხვა ბევრი ქალაქები მეგაპოლისებით. და ყოფილვარ კიდე ბევრ ადგილზე. მე არ მინახია ისეთი დონის სისაზიზღრე, რაც საქართველოში ხდება დემოკრატიის სახელით. თორე მოსახდენი შეიძლება მოხდეს ყველგან. არა ისეთი რა ჩვენ გვჭირს და რა ჩვენთან ხდება მე არსად არ მინახია. და თუ არ ვიტენი მე ამას დემოკრატიად, გამიგე? ამიტომ გამოვდივარ მე ცუდი ტიპი? მიუღებელი ჯაფარიძეებისთვის, მორგოშიებისთვის. და როგორ შეიძლება სულ ამაზე იყოს ლაპარაკი? როგორ შეიძლება ამაზე იყოს სულ ლაპარაკი? როგორ შეიძლება ეს იყოს დაძაბულობის მიზანი? ეხლა რატო ვლაპარაკობ ამაზე? იწევს წნევა ზევით და იწევს მხოლოდ და მხოლოდ ამ მოტივით, რომ მოხდეს დატაკება ჩვენი საზოგადოების ერთმანეთთან, შეუყრიან ამ ნარკოტიკით გაბრუებულ ბავშვებს თავს. იგი ხო საქართველოს ხო საერთოდ დაიცალა. დაიცალა დედურის სითბოდან, დაიცალა და ეს ქალები წაიყვანეს მონებად
adre tu Turketi amas aketebda zalit, ekhla dges es emigratsiis da ekonomikuri politikis zegavlenit xteba da gaqavt es kalebi Evropashi da amushaveben monebat. Da es shvilebi kide izrdebian ese იქიდან გამოგზავნილი ფულებით, მორალს მოკლებული, ფინანსური კეთილდღეობით და ასე შემდეგ და არ მინდა ახლა მე ჩავწული ამ სიღრმეებს რა, ძალიან ვიცი რო გულითკივა ბევრს და ძალიან ბევრი დედა დამკავშირებია ინგლისიდან, თქვა გერმანიიდან, საფრანგეთიდან თავისთავად რომ მისი შვილი ციხეში მოკვდა, მოხდა ნარკომოხმარების გულისთვის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასეა. მე არ მინდა ამ ყველაფერს წავყვე, მაგრამ როდესაც თაობები იზრდება საქართველოში და იზრდება დედის ყურადღების გარეშე, შობლის ყურადღების გარეშე. როდესაც იქ სხვა ინტერესებია, ოჯახი დანგრეულია. გამიგე მაშინ შეცვლილი თაობა, შეცვლილი აზრ, ტრამვირებული აზროვნებით, ხო? მერე ხდება ისეთი პოლიტიკური ბჭყალებში, პოლიტიკური, უფრო სწორად სადაზვერვო ჯგუფის იმ ნაყოფის მრევლი, როგორც არის ჯაფარიძე და მისი ხროვა. დაუძახებენ ახლა ამათ, ამ ნარკომანებს. ჩვეულებრივ ეგენი არიან წამალდამოკიდებული ტიპები, ეგენი დედას გაყიდიან, მამას გაყიდიან, დას გაყიდიან, ყველას გაყიდიან, დაუძახებენ ამას, მიცემენ დოზას, არიან ძალიან ბევრი წამალი, რა თუნდაც იარაღი წამალი აგერ არის მაგის დედაოტი. და იქ იმ დროს როცა უნდა მოხდეს აქცია, გააშღერებენ პოლიტიკურ იდეას, ვითომ პოლიტიკურ იდეას და ამ როჟებს აღარ მიცემენ წამას და ლომკაში მყოფ ტიპებს ყველას მიყრიან დისლოკაციის ადგილზე, საიდანაც უნდა დაიწყოს არეულობა. რა პრობლემაა, ბიჭო, ეს ხალხი მოკვდება, არ მოკვდება, იმითი დაეტაკება, ამითი დაეტაკება, ერთმა რანაირი პრობლემა არა მათთვის ეს. და აქედან ხელისუფლება ადგება და ამ მცირე ჯგუფს, ზოგს უმრავლეს შემთხვევაში ფულით მიცემულ ეგრეთ წოდებულ პატრიოტ გმირს, იქეთ კიდე უმრავლეს შემთხვევაში გაუთვითცნობიერებლად მიყვანილ ფანატიკოსებს, ღმერთი და როლაპარაკობენ და ილია მეორე და ესეთ ტიპებს მიიყვანენ იქ, მიიყვანენ და დაატაკებენ, აი ეტყვიან, აი იქაა თქვენი მტრები, ის ნარკომანები, პროჭები, მეტრაკეები, იმდენს ეტყვიან, აი იქაა თქვენი მტრები და დაატაკებენ ერთმანეთს. რა პრობლემა, ამ ყველაფერს უკვე წლებია მართავს უცხო ქვეყნის სპეცსამსახური საქართველოში. და არა მარტო რუსული. რუსული სპეცსამსახური ზის ერთ მხარეს. და იქეთ მხარეს კიდე სხვა ქვეყნის სპეცსამსახურის ის. არენანებად არც ნარკოტიკი, არენანებად არც ფული, არენანებად არც ალკოჰოლური საშუალებები, ვინ გახმაროს უკვე ალკოჰოლს, რა თუნდაც ალკოჰოლი ნარკოტიკულ თრობებს იწვევენ, დაწყებული ემიდე სხვადასხვა ფორმები არსებობს ამ ნარკო. შემიძლია რა ამ ყველაფერს დეტალურად ვილაპარაკო, იმიტომ ძალიან ბევრი ინფორმაციის მომწოდებელი მყავს თვითონ მომხმარებლები, ვინც არიან რა გაუბედურებული ადამიანები რა. და ვიცი რომ პოლიცია ჩართულია ამ ყველაფერში, პოლიცია მართავს ამ ნარკო დანაშაულის პროცესებს, თვითონ სარგებელს იღებს ამითი, გომელაური მაგალითად, აბა მიშვის რჩენა არ უნდა, ახლა სახელმწიფო ბიუჯეტს მარტო კი არ ძარცვავენ, ნარკოტიკიდან მიღებულ შავფულს, რომელიც დგება მერე ჩვეულებრივ პოლიტიკური აქტივიტეტის მამოძრავებელი ძალა, იმიტომ რომ ახლა არჩევნები რომ მოდის და დაჭირდებათ იმ შავფულის დარიგება, საიდან დაარიგებენ, რომელი ბიუჯეტიდან, თქვენ გონიათ ბიძინაევანიშვილი გაიღებს თავის მილიონ, მეტი საქმე არა აქვს რა. ამგეს მიცა ძალაუფლება, მიცა ხელისუფლება და ეუბნება და ბიზია მიხედეთ თქვენ თავს. არ მიხედავთ თქვენ თავს, მე უშველი ჩემ თავს თქვენ მოგეტყლებათ დედის ტრაგე. ახლა ეგენი მზადარიაო იმისთვის, რომ ყველაფერი იკისრონ და გააკეთონ. შო, ეგა მაგათვის სხვა გამოსავალი არ არსებობს რა. და იყებენ ამ მოწამულ ფულს, ნარკოტიკს, ჩვეულებრივ, ნარკოტიკიდან ძაღლების ნარკოტიკი ქვია ამას, რომელი იმიდან რო იზახიან ფონი ჭალიდან მარაგდება ყველაფერი, აფელიც, არაფელიც. აგერა აზერბაიჯანიდან დრონებით გადმოდის ნარკოტიკი. არის ისეთი დრონები მრავალათასიანი ნაყიდი, რომელიც დაბალ სიმაღლეზე ფრენს და რადიოლოკაციური სადგურები მე იქ მსახურობდი რამოდენიმე წელიწადი. ვიყავი რადიოლოკაციური დაზვერვის სადგურის ინჟინერ ოპერატორი და ძალიან კარგად ვიცი, რომ დაბალ სიმაღლეზე ფრენი აპარატები, მით უმეტეს საზამთროს ხელასხებული რომელიც დაფრინავს და ნახევრად პლასმასია, ხო? არ არის, არ ხდება მისი ლოკაცია, ვერაფიქსირებს ამ
დრონებს და ამ დრონებს გადმოაქვს ბევრი კი არა, ნახევარი კილო, ერთი კილო ნარკოტიკი, ჩვეულებრივ მითითებულია ჩვენ ტერიტორიაზე ადგილი, ამათ აქვს, ზოგს მწყემსის ფორმა აქვს მორგებული, ზოგს იმის ფორმა, გაჯდება ეს დედამოწყნული დრონით, ნარკოტიკით, ეს დილერები აიღებენ ამ ბარიგები, აიღებენ ამ იმას რა, ბარონები მაპატიეთ რა, ვერავარ ბოლომდე გარკვეული მაგათ იერარქიაში, მაგათი დედაშელეცი, აიღებენ ამ ნარკოტიკს, წაიღებენ, დააფასოვებენ, ქარხნები აქვთ, ქარხნები აქვთ, მთელი იატაკქვეშა მოძრაობა ამისი და ჩაბმული ყავთ ეს პატარ-პატარა ბიჭები და მე როგორ რაღაცაა იცი? და კომპრომეტირების სისტემა აქვს გაკეთებული საოცრად ბრწყინვალე. აი ამ პატარა ბიჭებს და გოგუებს, გოგუებს უფრო მეტად კიდე. ჩააწერიებენ ჯერ ვიდეოს, რომ ნარკოტიკს ითხოვენ, რომ რეალიზატორები არიან და ასე შემდეგ. კომპრომატის სახით გადააგდებიებენ ბარიგასთან. შემდეგ აძლევენ ისეთ დოზას, რომელსაც გაყიდის და რომელსაც გაიკეთებს, რა. და ფაქტია, ხა, რაც კიდად ისე თქვი და ბევრი ძაღლის, რომ აუ ნარკომანიამ გაასწრო ძალოვან უწყებებს დანაშაულში და აი პრევენცირება არ ხდება. რა არ ხდება, ხალხო? ზეპირად იციან, რომელ წერტილზე სად რადონის და რაჯიშის წამალი გადმოდის. და ეს წამალი, აგერ მარტო ქვედაფენაში, აი რამოდენიმე ხარისხის წამალია. წამალი, რომელიც მიდის ამ ეგრეთ წოდებულ ყლელიტაში, ზევით პარლამენტში და ასე შემდეგ. და იმის იმ სუფთას უძახიან ამ წამას და იმისი გრევად გაცემა ხდება, ეგრეთ წოდებული, აი საჩუქრად, აგერ რო არიან ეს მდინარაძეები და აგერ რო არიან ეს ვოლსკი ნაბოზვარი და ის დედამოწყნული რო არის საპარტნიორო ფორდის უფროსი რო იყო საგანელიძე, ნარკომანები არიან ეგენი ყველა, ნარკოდამოკიდებულები არიან და მაგაზეც არ კედაგელაპარაკები და ასეთი ხალხი რატო ჭირდებათ იქ ნარკომანები. არის მეორე სასტავი, რომელსაც უძახიან ამ ეგრეთ წოდებულ პროპაგანდონებს, ეს ნოე ვიღაცა სულაბერიძე, ეს ჩათლახი ნინი ბადურაშვილი რო არის, აგერ ეს დედამოწყნული რო არის კიდე ლელა წურწუმიას ქმარი მამულიჩა, ხო და ეს ბარხალა მახალა, ეს დედამოწყნულები, ესეთი სასტავები და ეგენი ეწევიან საშუალო დონის ნარკო ბაზრის დაკავებას რა, ჩვეულებრივ. მოგესალმებით ყველას, ვინც მიყურებს კიდე ერთხელ და ვინც მესალმება კომენტარებში. ხო და დალშე, იქ ქვევით უკვე ჩვეულებრივ ნებისმიერ ჭუჭყიან ტიპებს ნახულობენ, ასე უძახიან ამ ადამიანებს, რომ ნებისმიერი ჩეკი გაიყიდოს და იყოს შემოსავალი და შემოსავალი უნდა იყოს და წინასწარ იციან, ვინ რამდენი როგორ უნდა მიიღოს და რამდენად უნდა მიიღოს. ამაში არის ჩართული საქართველოს პატიოსანი პოლიცია და ყლიტა იზორიები და აი ეს ნაბოზვრები და ეს უშიშროება, რომლის ხელმძღვანელებიც მე პოლიციის უფროსები ხდებიან, მე კიდე კრიზისებს მართავენ ქვეყანაში და რაღაცა. ეს ადამიანები დაკავებული არიან იმითი, თვის ბოლოს აქეთკენ წილი რამდენი წავიდეს საერთოში, პარტიული ბიუჯეტი რო აქვთ შავი ფული, ვინ რამდენი უნდა მიიღოს დასასვენებლად, ვისი რამდენი აქედან, იქედან და იქედან. ჩვეულებრივ ყველაზე მსუბუქი ბიზნესია და ყველაზე ზვირადღირებული იარაღის ბიზნეს არაფრით არ ჩამოუვარდება. ორი ძალა აქვს დაზვერვას, ერთი არის იარაღი და მეორე არის ბიზნესი. თქვენს გაიხარეთ, ბატონო ჩემო, ეს არის ის, რაზეც ჩვენ ლაპარაკი გვიხდება და მოგვიხდება, ასე იყო აფხაზეთის ომის დროსაც, ნარკომანები დღეს რო ბევრი კობა-კობალაძე გათახსირებული ნარკომანია. გათახსირებული ნარკომანია. და ბარიგა, როგორც იარაღის, ისე ათასი საშუალებები. ეს გამოსათრევი არის ფეხებით, ეს ნაძირალა, ვიზე რა აქ ამას სალაპარაკო საერთოდ, საკუთარი შვილს ყველაფრის უფლება მის, აგერ ლამის პატიოსანი კაცი მოაკლევიეს, ლამის მოაკლევიეს ის ბიჭი. დაინვალიდეს პატიოსანი კაცი და ნაცვლად იმის განზრახმკვლელობის მცდელობისთვის იჭდეს ციხეში რა, თურმე ძალადობა ყოფილა ეს მის მიერ. აი კიდე ცალკე პრობლემაა სასამართლო რო შერჩევითია და მურუსიძის ნაირი ტიპები რო აზის ქვეყანას თავზე, ანუ პოლიციაში ბოზები ჩათლახები, პოლიტიკურ მართველობაში ბოზები ჩათლახები, ოპოზიციაში იმაზე მეტი დედამოწყნულები, სასამართლოში მურუსიძეები,
რა მაგარი აშენების პერსპექტივა გვაქვს უახლოეს მომავალში და მე გამოდიან აქ და ეძახიან რევოლუცია არ უნდა მოხდეს, არ უნდა მოხდეს, არ დაუშვებთ მაიდანს, ევრომაიდანს, უმ კიდია ბიჭო რა მოხდა უკრაინაში. Sunt ideea că de ramă uște bază, ce în cartul elips, revoluția, ce de bă, ovel cu iraș. Imitoro, ce în ta, heli suple bădam, tauro bar, ovi suple bădam, modis, at treși, ugă proce de bă. Zala uple bit, irune bă, auraga e ea, misi de, și și era, că imitoro ițis. Hoalda ze, gimetul de bzgamu i henepsa, dar ce bă ic. Arunda contes, imis iluzia, sa cartul oși, aravis, ulahtilat geugnebit amas. Imis iluzia arravis ar unda kondes, ro rame pročobas gaaketebs da tanamdeobaze darcheba. Da am shemtkhovashi aset iluziebi aria, namdulad ari. Ai tsan martiv magalits getqvit, ratom aris ra? Tsan martivat getqvit. Goshiebis qidva sheileba. Ager girchebis qidva sheileba. Ager parlamentul nu bise mai tipis scrisul șeileba, ager președintele scrisul șeileba, cuvela scrisul șeileba. Halchi arsă darar, de am drus, tălăuplebis, tcharu ari halchi. Ce ulebri? Ager mițeren, lo, scobă la ziua, cu asta cam sare vulcanul, calbaton, so, e Arga mi-e gurdeva, ce mă cargo, Zanlian Martin Magalit Getui, Martom Zia Meladzis Magalitic Mara, Magat ilustrație este sam vitom gmire viruarian, abhazeti somis veterani gmire. Zan Martin Magalit mă gurdeva, Zia Meladzis Shvili, Kivi Meladze, Tai Rupa, Auto Avariași, Midioda, Spetsraz Melibici, Oreta Suratli somis veterani. Midio da dislocație sadgilze, samhedro baza zero, miego samsahuri, da? Ce uleg? Eze grega, ca te stii, sargeble, aravina rhavda, arts, mama rhavda, aravina, dirti de dahavda, ca ce rebuli kalian bici, da? I sargeble, sa miti na cebma. Da, roata si, damar da samar hipuli, runda, ceairi, ca si s-a scris nazgul, e o si s-a scris nazgul, armiste, sam, cardasul de das, te da cargadari. Am cardasul bici, da? Samsahure obri, mulina, disuleba, este tira, gata, rode, se zgarda, disulebi, ce ulebri, e gari, situali, ținem scanonia, mas. Cu e muhlita, cu e punctit. Cu ala per mimo, ce ramah procuratura stânga, ce ulebri, ce ulebri, da? Dar ramuhta, e cit. E scoba, coba, la ze, ar arașuli. Briefing e smart out, ne, iji ne, heli supleba, și romul din net, raki, da, de stanam de bubeb, da, puli mi, reci, vii, și da, izoria, tre, da, puli, gata, e scoba. Coba coba la zi, m-am gătit ruie bulcal să-i zmiți țara cu ea. Hati mi-i zmiți țara, amiti mui hada mă oale o bără, uitom hatit. Hati, au, teuric ași are, și la eșho, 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 ahlos are, gmerți. Ai ese din abuzure bitaris, sau se tres heli supleba. Ce au ulebri, ne abuzure bit. Da, tau disidente bat cu tenian, titko sac, așulis dros, gmiri, o dacerili, o... Reați cu tenit, bicio, tkuen, vingugonia, tezeri, brmagonia, caakashvili, sasamartlos, imaze, naklebi, ganachenebi, konda, gamamartlebeli, rats konda, sabchota kavshiris, KGB-s, msoplioshi, dagmobili, sasamartlos. Uaresi iqo, misha saakashvili, sasamartlos, asetma, sasamartlom, gamamartla, koba, kobaladze. Da, nu mi-ar uitru, gide, imitoro, koba, kobaladze, მისი დღე და მოსწრება ამ რუსულ საქმეში ქონდა ხელი, ხუთწლიანი აკადემია რიაზანის დაამთავრა ერთ წელიწადში, ასეთი რაღაცა წარმოუდგენელია რა. Არ არის კობაკობა, წერა კითხვის უცოდინარი კობაკობალაძე არ არის ის პიროვნება, რომელმაც ხუთწლიანი პროგრამა შეიძლება ერთ წელიწადში დაძლიოს ნებისმიერს, ნებისმიერ შევედავები ამაში. Da, mi-s mere modi, anagera, ha, taberda, tuiton, da, moicola, mi-s dișuili, da, da, soda, mala, ostro, generali, gahada, da, ichet, kide, vigața, bodiși, da, muteli, gahade, lela, cicovani, vigața, pozi, gahade, generali, mepire, gahade, da, sus, generali, gahade, ta, rogur, gahade, si, si, armo, geneli, o cerho, are cut, nu, da, mara, iseti, carierul, htoma, gahade, tebies, rovice, polkovnikidan, gamuatovie, bies, polkovnikidan, generali, gahade, spirda, pir.
brigadis. Canoni ho, tauzi ar tai rugur aici, prezervativii ta huriat canoni, canoni rugur sunt atra, probleme are. Da, ama, lila, cicovan, ma misi șuili. Vigața tornike cicovani, sinam dule și arare cicovani, sohazia, ara, cicovani moțon, scoare, da, șesuli, am rol și la, este da, mutonuri. Ho, ez lila, sohazera, Hazaradzis bankidan ყველა ისეთ კრიტიკულ ქონებას ყიდულობდა თქვა რომის გადახდას აღარ შეეძლოთ ამ გაჭირვებულ ადამიანებს რა და Hazaradze ვითომ დღეს ოპოზიციაში კი არ არის ხალხო ოპოზიციასაც და ხელისუფლებასაც მართავს ყველას ამ რუსული დაზვერვის სამსახური და რომლის წარმომადგენელიც არის Hazaradze იმიტომ რომ თუ არ იცით პირდაპირ გეტყვით ეს დედამოტყნული ეს Costavaze Helis Damrtmeli, Sabčota, Stutkaushiris lideri, Tavš Domare, și ni dedaševeci, Hazaradze sve u nebi, Vinginda, Bidjo Dabolo, Vizginda, Muatko, Čaršiar Mušaovda, Sabčota KGB Indoneze, Stutkaushiris Romušaovda, da studente ptan Romušaovda. Da, Schengenda, Dabolo, Esgati Rebuli Halhero, Esgati Turme, Magali, Europuli, da, Americuli, Girebule, Bebita, Hargam, Chubaluli, Eni Dedamov, Trașeni. Da, Egere, Lila Sohadze Chikovans, Kobaladzis, Generals, Kide, Ert Proiect, Uhopta, Eubnevo, dar au, Ageram, Gahal, Damian Sučes, Verihtista, Schengen, Ide, Hlais, Koneva, da, Midio, da, Lila, Idul, da, Puls. Dar o gândeam, ormuzdat ieta situat, este concretul lui, adică le-i gândul obdat ieta stovara, asta și eu e gigo. Ai nahe, dram, hela barteria, hel maheli de bana, da orivem sahe, ugon amati binzuri sahe, turami daibaneba, amati saziz gari sahebi. Da gamulian, asta e masi trujan, mai dans, armugat, schovie, sta masuiz, aruizam, sta ima. Podișit ca etișa mirecaudne. Ir da pir getru, ce mu gargebo, gulaxtila da getruit amas ro. Maidansats moatsqoben. Qvelapersats ikadreben da qvelapersats gaaketeben. Rogorts undat, ranairatats undat da ra formashits undat. Qvelapers gaaketeben. Tu ratkma unda es ikneba shetankhmebuli amat gegmebtan. Ert mșuenier dres, șetanhm debian, didicur nevi, sakartul, visi unda igos, ra problema, ert dres, șeitsleba politica. Ver șetanhm debian, a ikneba es, cals mewar, cals șenhar, șen aketi brzuleb, meiketui brzuleb. Amist, cum da, amazi la parakim, iar da mezareba arastrus. Tarac, amosulivar. Zulebi damatovebies. Rad damatovebies. Ce mi coegana? Ce mi s-am șublu? Rad damatovebies. Hoela zemetat. Rasat sueritanen. Esari sislu. Gamudivar da hausuat sude pe informații. Ce mi coegana și taudas hmamis gulistus momitsues. Amosuli rova lucru e esuie garga de itanes, ro am pormit urtir toba maxazuga duie basta. Da, Damian e pita. Da, tan, plius am azmi, aram at politicuri miznebi. Arțaras droz arm conia. Da, ima zverdam abrale ben, ro milioane bis coneva, erti capi gherari, erti capi gherari, ce mi de ce mi ugeahi sahelze, ce mi cu eganaș. Mami se uli sahlis garda, cu taiși romelit smagda meti aramak. Da, mama ce mi ise mucles am coronas. Imiți la cuia, mod uitom corona conda. Da? Ca istumbre, sa-ți cali adamiani, trebuie sa-ți arvuiți, ram dgumare obași, ram ravitare obași, dar rogul dar în aire. Da? Mie minda, da vostru lo, ce mi mai este dialogi, arda i gerot halho, ertiți amit, arda i gerot amati, amati patriotismis, amati taudadebis, ce ni mi marta, kide ertel minda, githrat, kulahti ledro. Ადამიანები, რომლებიც ქართულ მიწებს ევროში ყიდულობენ და ლარში ყიდულობენ, არის წამოთ იმისი არაფერი, იმათი არაფერი რა. Მი თქვენი სინდისით, თქვენი ნამუსით და თქვენი შეხედულებით, სამოქალაქო შეხედულებით განსაჯეთ აი ამათი საქციელები. აი ეს მინდა და მეთქვა. ჩვენი ადამიანები ხართ, ცხოვრობთ მაგ ქვეყანაში, თუ არა ახლობლები გყავთ, ნათესავები გყავთ და მჯერა და მწამს, რომ
დასკვნების გაკეთება ნამდვილად არ შეგეშლება ვინაა და ვინ რა სულის არის რა. მით უმეტეს იმისა, რომ ამათი საქციელი იმდენად ლუსტრირებულია, ხო? დიდი ხანი მაგალითად ვერ უძლებს ნიღბის ქვეშ არსებობას რა. სულ ამის თქმა მინდოდა გაიხსნა.